Polnisis მთავარ ბიბლიოთეკაში მოსმენა შერჩევა მასტერკლასი სხვა საქართველოს სადარის შესარჩევი ტური გაიმართა. ფესტივალში მონაწილეობა მიიღო პოლნისის კულტურის სახლთან არსებულმა საესტრადო ანსამბლმა ლაურა დურგლიშვილის ხელმძღვანელობით. დღეს ალბათ ყავს ერთი 10 ბავშვი წარმოდგენილი და მინდა რომ ბავშვებმა მიიღონ მონაწილეობა. როდესაც პირველად მოვხვდი ამ ფესტივალზე, ბედნიერი ვიყავი, იმიტომ ჩემი ბავშვობა გაცოცხლა, ჩემი ბავშვობის სიმღერები ამღერდა და ძალიან ნასიამოვნები დავრჩიდა. დღემდე ლამაზად მოდის ეს ფესტივალი და დიდი მადლობა ამ ფესტივალს რომ არსებობს და ჩვენც ვცდილობთ რომ მათ გვერდით იყოთ. ეს ფესტივალი თავის დანიშნულებით რითაც შეიქმნა და რა უპირველეს დანიშნულებაც რაც ჰქონდა ეს გახლავთ ქართული სიმღერის პოპულარიზაცია მღერით ქართულად, მღერით მხოლოდ ქართულ სიმღერებს და განსაკუთრებით გვიხარე, როდესაც ეს პატარა ბავშვები სწავლობენ ქართულ სიმღერებს და იზრდებიან იმ ღირებულ სიმღერებზე, რაც დღემდე ძალიან უყვარს ქართველებს, ძალიან დიდი სიამოვნებით ასრულებენ. ფესტივალი 2016 წელს დაფუძნდა და თავდაპირველად მხოლოდ ქვემო ქართლს მოიცავდა. მას შემდეგ კი მონაწილე მუნიციპალიტეტების ოდენობა ყოველწლიურად იზრდება. კონკურსის მიზანია ახალგაზრდა კოლექტივების და ინდივიდუალური შემსრულებლების წარმოჩენა, რაც ხელს უწყობს როგორც ქართული სიმღერის და კულტურის პოპულარიზაციას, ასევე საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდების შემოქმედებითი ნიჭის გამოვლენას. ჩამოყავთ პროფესიონალი მუსიკოსები, ვინც კომპეტენტურ შენიშნებს და ან შექებას აძლევენ ჩვენს ბავშვებს და მათი ეს мотиваცია, რომ დააგრძელონ ამ სფეროში მოღვაწეობა, ან გახდნენ ძალიან კარგი მსმენელები, ერთი ორად ძლიერდება და მადლობა ამ კონკურსის ორგანიზატორებს, ქალბატონ მაია ჯავალაშვილს, რომელიც მთავარი ორგანიზატორია ყველაფრისი. კონკურს ფესტივალი მერვე წელია იმართება და მიმდინარე წელს 17 მუნიციპალიტეტი ჩაერთო. კონკურსის ფინალური ნაწილი მარნეულში გამართება, სადაც გამოვლინდებიან და დაჯილდოვდებიან როგორც ინდივიდუალური, ასევე გუნდური შემსრულებლები და გაიცემა გრან-პრი. აღსანიშნავია, რომ კონკურს ფესტივალის სხვა საქართველოს სადარის ფინანსური მხარდამჭერია კომპანია RMG.